გამარჯობათ ხალხო. CS:GO სკინზე ვართ. და ვითაც წინას უნდა გვინდა გააჯმემინეთ. გავაგზავნე. 41 ბანანი სპეციალურად დამატოვებინა კაზანჯამ, რო იცოდეთ, არ დახარჯავ მითხრა, ეს სპეციალურად მაქვს. ესე იგი, უყურეთ რა ხდება. თუნ ზახურმა რო იცოდეთ, მოგვბარა ნომადი, Marble Fade-ი, გილოცავ ძმაო. პარაკორდი, ეს ულამაზესი დანა დარჩენილი გვაქვს, რო იცოდეთ, ხოდზე არის, 8-ზე ან მეტზე ნებისმიერ მეტ შენატანზე. აკებს დარს რომ მიუთითებთ პრომოკოდს, თან დაგემატებათ ზემოდან პროცენტი, რასაც შეიტანთ იმაზე და თან გათამაშებაში მიიღებთ ავტომატურად მონაწილეობას რა. 8-ს რო შეიტანთ კიდე რო იცოდეთ, ავტომატურად სამიანშიც ჩაერთვებით, რომელშიც თამაშდება fuel injector-ი. პრომოკოდის გამოყენება არ დაგავიწყდეთ ნებისმიერ შენატანზე შეიძლება ეგრევე ამოვარდეს ეკრანზე რომ მოიგეთ დანა. კაი, პირველი ვისუხსნე. ნებისმიერი პროსტა ხელი დაადეთ თქვენ თუ გინდა ფეხი. ჩემო? რო იცოდეთ დილის 8-10 წუთია რა. ჩემო. აი ის გახსენე სლეში თუ რაღაც როა სულ მწვანე ზემოთ 4 დოლარი. ეს სლაიმი? აა, სლაიმი. იმას ჯესტერს იმას. ეს Fire Serpent-ი წინაზე ვერ დავაგდეთ და. ო, Fire Serpent-ი. დღემდე ვერ გამიგია დედას გეფიცები რატო ვერ ცექვას. მართლა ოღონდ. ე, მართლა რო ვაგდებ და. პროსტა Fire Serpent-ია და მორჩა. დავაი მეფარ. ის ორ ნახევრიანი გახსენე. კარგად ხედავ მეფარ ეკრანს. ოპ. შეგ ოპა. არა. არ გადახვიდე, არ გადახვიდე. შენი აუ, რა პრო. ოხ. ეგა, ეგა. თუ ლეჯენდა რა. წეღან დაელიდე ტყავ. უღორე და გაჩუმდი. მე არა, ესეც 10x-ი. ნუ, არ ვიცი, ბოდიშს ვიხდი ხალხო, რას ვიწევთ? ესეთი ცხოვრებაა რა. უყურეთ ხალხო. ამას მე ჯერ კი აღარ ვიზავ. მე ჯერ იმიტომ ვერ ვიზავ, რომ ვიცოდი რომ წავაგებდი. კაი, კოჭო, მიდი აბა მითხარი ერთი ძმა. ან გიო. მე ჯანგლი მინდა. ჯანგლი სად არის? ზევით იმის ივენთის კეისებში. აა ზევით, ზევით. ეს? ხო. დავაი. რა ბიჭო? არაფერი, რაღაც შეიცვალა. ოპ, კაი ეგ ეს. აუ, კაი არის ეს. ამას აი ვეჭველი დავითრევ რა. მაგრად მევასება. ერთი აი. კიდე მაგ ერთიც. ეგა. აცი შენც. ეხა 1 და 5-ზე ორი ცალი აირჩიე და მარცხნე. არა. არა, შენი დედას შევ. უნელას. კაი რა. მითხარი კოჭო. რომელი მითხარი შეჩემ ჯერ ხუთი გახსენი და რომელსაც გინდა გაიმას გიწევ მერე. აი beast case, აი beast case, beast მაღლა. ეს. აი ბიჭო, აი ამ კეისში რო ამას დააგდებ, შენ შიგ ხო არ გაქ. ფუ შენი დედა ვატირ. კაი. მენა M9 სუნია. ადრე რა კაი კეისები იყო მაგ ივენთში და. ეს Welcome to Jungle პიზდეცია. ყოველ ორ თვეში იცვლება ხოლმე კი. ყოველ თვეში. თუ ყოველ 300 დაგვრჩა. ხშირადაა კაი არის რაღაცები. კარგი ამბავი. და ქამბექოს უნდა ეხა. აუ, კაი რა. ერთიც. და აი ოთხი. აი ამაზე მაინც გაჩერებულიყო. ესე სოფელი არ აშენდება ძმაო ჩემო რა. კარგი. კარგი. ნუ, საშინელო. ბანანა პისტოლეტია. კაი, უყურეთ. ის სკინებით ჩადე ბიჭო, აგროვებ. აუ, რა დებილი ვარ და. რა გაატრაკა ამ ჩქარმა. ოთხჯერ იქნება ზედიზედ მარჯვნივ. გადადი შენი დედა ვატირე რა. მაღიზიანებს იმენა. გავბუსტოთ. არ მინდოდა ეხლა ეს წაგება, არ მაწყობდა. თფუ. კაროჩე, არა უშავს, ხალხო. სხვა დროს მოვიგებთ. ხოდზე, მთავარია. კაი, უყურეთ ეხლა რა ხდება დემქაზე. შეგახსენებთ, ვინც საერთოდ არ იცით გათამაშებასთან დაკავშირებით ეს რაღაცები და გონიათ, რომ მე უნდა შევიდე რაღაც საიტზე და მერე რენდომად დავატრიალო იმ ხალხს შორის, ვისაც შეტანილი აქვს ეს გათამაშების თანხა რამდენიც არის. მსგავსი რამე არ ხდება. საიტი საერთოდ რენდომად, აი რო დააწვევით შეტანას, შეიყვანთ პრომოკოდს ჩემსას აკებსტარ და აკებსტარს რო შეიყვანთ პრომოკოდს, შეიყვანთ 800-ს, სიტყვაზე რო ორივეში ერთად ჩაერთოთ. თუ როგორც კი შეტანას დააწვევით და დაჯდება ანგარიშზე, ეგრევე ამოვარდება რომელიმე სკინის ფოტო. თუ მოიგეთ რომელიმე სკინი. აბსოლუტურად რენდომია რა. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. აბა ჰეთი..